საზღვაო ინციდენტი კასპიის ზღვაში 9 ივნის დაახლოებით ღამის პირველ საათზე თვითმავალი ბარჟა დაეჯახა ეგრეთ წოდებულ წყალგამყოფს, რის შემდეგაც ბარჟაზე მყოფმა ორმა ქართველმა მეზღვარმა სხეულის სხვადასხვა სიმძიმის დაზიანება მიიღო. მათგან ერთ-ერთს ტრავმა მიღებული აქვს თავის არეში. ის საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს ინფორმაციით მკურნალობისათვის გადაყვანილია შვეიცარიის ერთ-ერთ კლინიკაში და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. დამსაქმებელი კომპანია ბიუ კაზახსტანია, რომელიც სულად იღებს პასუხისმგებლობას დაშავებულ მეზღვაურთა მკურნალობაზე. ბარჟაზე იმყოფებოდა ორი ქართველი მეზღვაური, რომელთაგანაც ერთ-ერთმა მიიღო ხელის მოტეხილობა, მეორე მიიღო თავის დაზიანება. დაზარალებული მეზღვაური, იმან რომელმაც მიიღო თავის დაზიანება, გადაყვანილია შვეიცარიაში ერთ-ერთ საავადმყოფოში. ჩვენ დავუკავშირდით საგარეო საქმეთა სამინისტროს და ვთხოვეთ მოგვაწოდონ დაწვრილებითი ინფორმაცია ინციდენტის შესახებ. ველოდებით მათგან დადასტურებული ინფორმაციას და ეს რაც შეეხება ქართულ მეზღვაურებს და მათ ჯანმრთელობის მდგომარეობას მივიღეთ დამსაქმებელი კომპანიისგან.